რუსთაველის თეატრის დიდ სცენაზე ენრი ლოლაშვილმა რჩეული კომპოზიციები და კინომუსიკა დიდ მაესტროს გია ყანჩალს მიუძღვნა. მუსიკალური პროექტ ნოსტალგიისთვის ქართული სცენის გამორჩეული მუსიკოსები გაერთიანდნენ და მსმენელს განსაკუთრებული საღამო შესთავაზეს. რუსთაველის თეატრში დიდი მაესტროსთვის გამორჩეული კომპოზიციები გაჟღერდა. ღელავ იმიტომ, რომ მოგახსენებათ ქართველის მენელი როგორი განაბიურებულია. ჩვენმა წინაპრებმა ესეთი საგანძური დაგვიტოვეს საგალობლების და სიმღერების, რომ ყველა ყურშა ოდა, ამიტომ ღელავ, მართლა განაბიურებული გარ, მიჩვეულია კაი მუსიკას და რა ქნა. თუ ჩემი მუსიკაც მოეწონებათ, ძალიან გამიხარდება სიმართლეში. ჩვენ ხშირად უკრავთ მუსიკას, რომელიც ფილმებისთვის იქმნება. მაგრამ არასდროს არ ქონდა შეხება ენრის მუსიკასთან, რომელიც უკვე მრავალი წლის განმავლობაში ჟღერს არაჩვეულებრივ ფილმებში და თავად მუსიკაც შესანიშნავია ამ ფილმებისთვის მის შექმნილი, მაგრამ აი ჩვენ თავის სამშობლოში ჩვენმა ორკესტრმა პირველად დააჟღერა და ეს ძალიან გასახარი ფაქტია, რა თქმა უნდა, ჩემთვის, როგორც ორკესტრის სამხატვრო ხელმძღვანელისთვის. ენრი ლოლაშვილის პირველი საერთაშორისო წარმატება ნანა ჯორჯაძის ფილმს ჩემი ინგლისელი პაპა უკავშირდება, რომელმაც კანის კინოფესტივალზე ოქროს კამერა დაიმსახურა. ამის შემდეგ კომპოზიტორს არაერთი ქართული თუ უცხოური ფილმისთვის შეუქმნია მუსიკა. რუსთაველის თეატრის დიდ სცენაზე კი გია ყანჩალისადმი მიძღვნილი საღამოსთვის ქართული სცენის გამორჩეული მუსიკოსები იდგნენ. ბუნებრივია, მათ შორის საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრი, რომელთა შესრულებული ნაწარმოებები პარალელურად სცენაზე დამონტაჟებულ ეკრანზე მაყურებელი კინოფილმებიდან ეპიზოდებს უყურებდა. თუ ვინმე და ძალიან ბევრი დარწმუნებული ვარ, ბატონი ენრი ლოლაშვილის მუსიკას იცნობდა ესე შორიდან, ფილმებიდან და ძალიან ბევრი წარმატებიდან, რომელიც ამ ადამიანს საქართველოს ფარგლებს გარეთ აქვს. როგორც ვიცი, ეს მისი პირველი შემოქმედებით საღამო თბილისში, რომელიც ძალიანად ეძღვნება გენიალურ გია ყანჩალის ხსოვნას და შესანიშნავ მუსიკოსებთან ერთად მიწევს სცენაზე დგომა და უბედნიერესი ვარ. ენრი ლოლაშვილის, ქართველი შემოქმედის, კომპოზიტორის, კინომუსიკის ავტორის, ჯაზმენის და საერთოდ ძალიან საინტერესო პიროვნების შემოქმედებითი საღამოა, რომლის ინიციატორიც გახდათ გია ყანჩელი, შესაბამისად მას ეძღვნება დღევანდელი საღამო. უდიდესი პატივია ჩემთვის, რომ დღეს შევასრულე ბატონი ენრის ორი პიესა, მათ შორის ორივეს შესრულება ძალიან მინდოდა და ბატონმა ენრიმ, ასე ვთქვათ, მე მომიწუნა ეს ორი ნაწარმოები. მათ შორის ერთ-ერთი პრემიერა იყო საქართველოში და საერთოდ მთლიან მსოფლიოშიც და მიხარია, რომ რაღაცნაირად ესე ჩემი პატარა წვლილი შევიტანე დღეს. გამორჩეული მუსიკით განებივრებული ქართველი მსმენელისთვის რუსთაველის თეატრში გამართული ეს კონცერტი ნამდვილად იყო დღესასწაული. პროექტი თბილისის მერიის მხარდაჭერით განხორციელდა.